ადამიანებმა უნდა დაინახონ ყველაზე მთავარი, მე ვფიქრობ, რასაც დღეს ოპოზიცია ვერ აჩვენებს ქართულ ხალხს და ეს არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია პარტიული და მითუმეტეს პიროვნული განსხვავებების, ამბიციების გვერდზე გადადება, იმიტომ რომ დღეს მართლაც წდება ჩვენი ქვეყნის ბედი და ჩვენი ქვეყნის ბედის გადასარჩენად უნდა გავერთიანდეთ. თუმცა, და ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, თუ ამგვარი გაერთიანება ვერ ხერხდება, და არაერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოზიციის გამო, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის და ამოვწურავთ ბოლო შესაძლებლობას იმისთვის, რომ ამგვარი ერთობა შედგეს, თუ ეს ერთობა არ შედგება სხვა პარტიების და არა ჩვენი პარტიის პოზიციის გამო, რა თქმა უნდა, ჩვენ შევალთ არჩევნებში, ძალიან წყობრად, ძალიან ორგანიზებულად, ძალიან გამართულად, მე მჯერა რომ დავიმატებთ მათ შორის კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო ადამიანს, განსაკუთრებით დიდი სურვილი მაქვს, რომ შემოგვიერთდეს და ახალგაზრდები ამ ბრძოლაში მათ მართლაც გამარჯვების რწმენა დააბრუნეს ჩვენს ქვეყანაში, მე ვფიქრობ. ახალგაზრდები, რომელთაც მე ვხედავდი მათ იმ პროტესტის განმავლობაში, რომელიც მიმდინარეობდა რუსთაველის გამზირზე, ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები უბრალოდ არც კი განიხილავენ დამარცხების შესაძლებლობას. იმდენად გამსჭვალული არიან გამარჯვების ჟინით. და ჩვენი ვალია, და ამიტომაც ვფიქრობდი მათ შორის, რომ ერთობა ყველაზე სწორი იქნებოდა ამ ენერგიის კონვერტირებისთვის და ტრანსფორმაციისთვის საარჩევნო პროცესში, რომ ახლა აი ამ საპროტესტო ენერგიის და საპროტესტო მუხტის კონვერტირება მოახდინოთ საარჩევნო პროცესში და ეს აუცილებლად მოიტანს გამარჯვებას. სხვათა შორის, აი 29 აპრილის გამოსვლაზე რომ საუბრობდით, ბიძინა ივანიშვილის გარდა იმისა, რომ მან ღიად ისაუბრა საქართველოს საერთაშორისო იზოლაციაზე და ღიად თავს დაესხა საქართველოს სტრატეგიულ მეგობრებს, მან ასევე ღიად ისაუბრა საარჩევნო გეგმასთან დაკავშირებით, რომ ის ენერგია, რომელსაც ახლა კონსერვაციას უნდა უკეთებდნენ, ანუ უნდა ინახავდნენ, ასე ვთქვათ, ამ ენერგიას ადამიანები არჩევნებისთვის, თუ მართლაც ცვლილებები უნდათ, სინამდვილეში ამ ენერგიას უბრალოდ ფლანგავენ ქუჩებში. და ინახავთ თქვენ, როდესაც მივალთ 26 ოქტომბრამდე, ეს ენერგია საერთოდ აღარ იქნება, ის გაქრება, ის აორთქლდება და ზოგიერთი მათგანი სახლში დარჩება და ყოველ შემთხვევაში ეს საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ეძალაუფლება შევინარჩუნოს. და როდესაც ავტოკრატი ასე ღიად კი აანონსებს თავის გეგმას ხალხის არჩევანის მიტაცებასთან დაკავშირებით, ჩვენი ამოცანა რა არის? რომ ჩვენ მას არ მივცეთ ამის შესაძლებლობა, თუ მას არ მივცეთ იმის შესაძლებლობა, რომ ეს საპროტესტო მუხტი და ეს საპროტესტო განწყობები და ეს ცვლილების სურვილი საზოგადოებაში განელდეს, გაქრეს, აორთქლდეს და ვერ აისახოს იმ საბოლოო შედეგზე, რომელიც აუცილებელია ხელისუფლების ცვლილებისთვის 26 ოქტომბერს.